ვიყავი სამსახურში და სავარჯიშოდ მივდიოდით და რეკავს ტელეფონი. და მირეკავს ერთი ბავშვი, ვიღაცა ბავშვი და მეუნება გელაბიზია შენა ხარ, საიდან მოიტანა ჯერ ტელეფონი არ ვიცი და მეუბნება კი მე ვარ. გელაბიძია ერთი წუთი უნდა მომისმინო. რა არის? მე მყავსო შეყვარებული. ეს ამბავს ქვია ლუკა. და ლუკა ამბობს, რომ მე მყავსო შეყვარებულიო და ამ ჩემს შეყვარებულსო მქონდაო დაბადების დღეო. და დაბადების დღეზეო ამ ჩემ შეყვარებულსო ვიღაცა ფეხბურთელი მიუყვანიაო, ქუთაისელი ფეხბურთელი. და ამას ტრაბახობსო სულო. და მე რო უთხარიო, რომ მე გელა ბარკალაიას ვიცნობ და თბილისიდან იმას ჩამოვიყვანო, ხუმრობა დამიწყესო. და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ქუთაისში ჩამოხვიდეო. მეც უცებ 3 საათზე ავდექი, მძღოლიც კი არ მყავდა, მძღოლიც კი არ მყავდა. ჩემს ერთ-ერთ მთავარ მენეჯერს ვთხოვე, ქალბატონ ქეთის, რომ უნდა ჩამოვსულიყავით ქუთაისში, რომ ლუკასთვის დაბადების დღე მოგველოცა და ლუკას შეყვარებულს ეთქვა, რომ აი ეს მაგარი ვაჟკაცი ბიჭია, თქვა რომ გელა ბარკალაიას ჩამოვიყვან და რომ ჩამოიყვანან. მე დღეს ლუკას მიულოცე დაბადების დღე, ქუთაისში ვიყავით და დიდი სურვილი მქონდა წყალტუბოში არ ვყოფილვარ 10 წელიწადია და დიდი სურვილი მქონდა რომ ჩამოვსულიყავით წყალტუბოში. ლუკა და მისი მეგობრები აქ არიან, დედებიც აქ არიან და მინდა ლუკა მინდა ესე გადღეგრძელო. ლუკა, შენ რადგან ეს მოახერხე, რადგან შენ ეს მოახერხე, ეს გააკეთე, აგერ შენ სამეგობროსთან ხარ, წყალტუბოში ვართ, დღეს პირველად გნახე, ერთმანეთი გავიცანით, დაუძმაყასდით და მომავალი ჩვენი შეხვედრები და ურთიერთობები იქნება ყველაფერი კარგის მომტანი.